მაშინ რაგბი, საერთოდ მაშინ ეს ხო ჩვენმა ბორჯღალოსნებმა გაჭრეს და მე ესეთი უკვე დღეს იმდენმა იცის, მაშინ ეს არავინ ჩვენი ქუჩა, თეოდორ ემღლის ქუჩა იყო ამოვარდნა, იმიტომ რომ მაშინ ეხლა თბილისში ამდენი მანქანა არ არის, ჩემ ბავშვობაში უკვე ბევრია, მაგრამ ამდენი არ არის, ეხლა 97, 16, 18 და ჩვენ ქუჩაზე სულ თამაშობდით ხოლმე რაგბის. ეზოც ხონდა თუ არ ვცდები 4 აღარ მახსოვს, მაგრამ მიხატული იყო აგურის წითელ კედელზე, იყო მიხატული რაგბის კარი და უცნაური თამაში იყო, იმიტომ რომ თამაშობდით ესე და ნებისმიერ წამს შეგეძლო მობრუნებულიყავი და აი აქეთ დაგერტყა არ ეკრიდა და მაგაში იყო ყველაზე მაგარი ჩემი ძმაკაცი და ეხა არმიის მთავარი მწვრთნელი ლაშა ბაირამაშვილი ძალიან კაი მორაგბე თვითონაც და რომ მიბრუნდებოდა ვიცოდით რომ ეს სამქულას დააჯენს ეგრევე და სულ თამაშობდით ხოლმე რა რაგბის ბურთი სულ იყო ეგ უცნაური ის იყო იმიტომ რომ ყველა ფეხბურთს თამაშობდა მაგ დროს ჩვენი აი ეს ქუჩა თამაშობდა ძალიან ფეხბურთსაც თამაშობდით მაგრამ ძალიან ხშირად თამაშობდით რაგბის. ჩვენ ეგეთი უცნაური ბავშვობაში კალათბურთის ის ქონდა, რა ქვია, ჩასაგდები. ესე თამაშობდი და ბადე იქ იყო და იქით უნდა გესწრო. მაგარი ბავშვობა ქონა 90-იანებში.